ძალიან ბევრი პრობლემა შეიძლება შეხვდეს უცნაურ ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ფიზიკური გარემო, რომელიც არ არის სრულიად არ არის მისაწვდომი უცნაურ მცირე მხედველი პირებისთვის. აი მაგალითად ქუჩაში გადაადგილებისას, როდესაც ჩუქნიშნები არ არის ხმოვანი, მაგალითად ავტობუსის გაჩერებებზე, სადაც ტაბლოები არ არის გახმოვანებული, ავტობუსებში, როდესაც არ ცხადდება გაჩერებები, ა ბანკებში, სადაც უარსგულობნებიან დამოუკიდებლად მომსახურებაზე, იმის გამო რომ რეალურად იმის გამო რომ მათ არ აქვთ მისაწვდომი ფორმატში დაბეჭდილი ტექსტი ჩვენთვის, მაგრამ მიზეს ამობენ იმას, რომ ვერ ხედავთ, ამიტომ თქვენ ვერ წაიკითხავთ ამ ტექსტს, რაც ჩვენ გვაქვს და ამიტომ არ ვიცით, თქვენ არ იცით რაზე აწერთ ხელს, რაც ანუ სრულიად გაუმართლებელია. და ასე შემდეგ ძალიან ბევრი პრობლემა არის გეოფიზიკურ გარემოში, საზოგადოების ცნობიერება, როცა ძალიან ძნელია დააჩერო და გააგებინო ადამიანებს, რომ შენც უბრალოდ ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანი ხარ და არაფრით არ განსხვავდები არც ვინმეზე ბევრად უფრო ძლიერი და მაგარი ხარ და არც პირიქით ვინმეზე უფრო საცოდავი ხარ. და რა თქმა უნდა, კანონმდებლობაში, როდესაც მაგალითად გამცილებელი ძაღლები არ არის არსად დაშვებული და ვერსად ვერ შეიყვან გამცილებელ ძაღლს. გამცილებელი ძაღლები ამ ეტაპზე საქართველოში არ იწვრთნება, თუმცა არის რაღაც გარკვეული მცდელობები და არ ვიცი როგორ განვითარდება მოვლენები. საკმაოდ ძვირი ჯდება გამცილებელი ძაღლების გაწვრთნა და მომზადება. თვითონ უსინათლო ადამიანმა ამ ძაღლის პატრონმაც უნდა გაიაროს ძაღლთან ერთად გარკვეული კურსი და ამის შემდეგ შეიძლება რომ უკვე ძაღლი და უსინათლო ადამიანი დამოუკიდებლად ქუჩაში გადაადგილდნენ. თუმცა იმ ბარიერების პირობებში, რაც ჩვენს ქვეყანაში არის, მაინც საკმაოდ რთული იქნება. მე მყავს ორი შვილი, 1 წლის და 3 წლის და რა ვიცი, ვცდილობ მაქსიმალურად დამოუკიდებლად გავზარდო ისინი. რთულია ჩვენს გარემოში, საქართველოში, ჩემთვის ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება, მაგრამ მაინც ვახერხებ, ანუ შემიძლია რომ დამოუკიდებლად წავიყვანო, საბავშვო ბაღში მოვიყვანო. ან დაბადების პირველივე დღეებიდან მე თვითონ ვბანდი, ვაცმევდი, ანუ ვაჭმევდი ყველაფერს, რაც ჭირდებოდა, ბავშვებს ყოველთვის დამოუკიდებლად შემოძლო გამოკეთებინა. თუმცა სახში ეს ყველაფერი ბევრად უფრო მარტივია და როგორც კი საქმე მიდგება გარეთ გამოსვლაზე, ძალიან ბევრ პრობლემას ვაწყდები. თუმცა მაინც ვცდილობ და ვახერხებ ხოლმე, რომ ეს ყველაფერი გავაკეთო, თუმცა ეს მაინც უფრო ალბათ იმის წყალობით, რომ მე რეაბილიტაცია გავლილი მაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში და ბევრი რამე ისეთი ვიცი, რაც საქართველოში მცხოვრები უცნაურ და მცირემხედველი ადამიანის უმრავლესობას უბრალოდ ხელი არ მიუწვდება ამ ყველაფერზე.